Abi, benim de o dedeçemiz sade devam işiyle davranırsın. Çok iyi bir mogunet. Es, o böyle bir rast. Nereden modi var yaklamı? Tanımayım da Europa bitir. O iyi o yanda. İlk mama o sonuna sıkıla perişir. Şöyle bir de. Memin de o dedemem işiyle davranırsın. Memin. Bir de ben. Şimdi mama o maç içiz. Mama iyak o maç içiz. Taşı ha. Kamur çevul maç memin maç içiz. Taşı ha. Ro. Garko uçuyla. Zmebo. Garko uçuyla. Deha dedeçemiz da Robertis. Ak iradi ekla memide kargat gamigot. Çemi sitwa dedi damamit etti. Anu iradi dedi mamit şülo bara. Mevkiro papa çemi şüz. Bebiye çemi yok o mesele sorun. Hoda iradi ay imit o gavuz dedi çemi robot yürü. Esari dedi ze mamit şüle bile. Böyle ilk sva gamsa öyle bir ya. Magram magram. Giyorgiz gibi roba yok o ima çiro. Arabistüs kuradreba armo uygulayara. Kazarda, ağzarda, rakuladın kavariya. Როგორც ერთი ფილოსოფოსი ამბობს, რომ ქათმი ისა რო ქე შვილის გაზრდაო, ქათამაცკისო, თავია შვილის აღზრდა. ხოდა მე თავის ოცხადია ვერავის ვერ გაგაკვირვებ, მაგრამ ჩვენი ბავშვობა მახსოვს ჩემი ლაშასი, მამუკასი ჩვენ ერთად დავდიოდით ხოლმე სკოლაში და ჩვენთვის დასასვენებელი ადგილი იყო გვანზაურის ქუჩა. ეხლა იქ ცხოვრება მე არ მახსოვს მამი, მაგრამ იქ რო ვიდოდ ხოლმე ეს მახსოვს. Maksus Robertis tanıdığı maksus böyle rakasa maksus. Biraz biraz sebebi, ro rakasa rakasa sebebi iyi okur ve egeriz maksus. Da böyle rakasa maksus da ayın ocak şıkkıda bu da okur ve apa çemiz sivriziniz kadın otsem var. Etkir me, laşa, mamuka da irmavs Edward. Da ese samzare oluşu çemiz otsem bu da mamuka mertima misin rotsa şebatıyoruz. Ukarda kişemsali kartofi. Хода, родавсла ведит холме, папа чем етқода холме. Хан меуглес, хан рзарт, бисулачес. Чади ерти доки амоитанебо да. Амо кода дамолевелен да. Мамукас упарда шемтвари картофе да гадайго да гадайго. Гадайго да гадайго ра. Хода, чем шулеби вар моди да. Ара де я. Родавам торе. Родавам торе тука эс. Sağızda tu sadili. Kötü çıkmara mı gidiyor? Ara çöre avuç deha papa çıma rahat olur. Ara kasus. Ay eti ne otur dedi daha daha bir gaz şuraya bir rahat. Ara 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 ara. Eti var darbat. Mesame ne otur başı alma. Artık iyi. O da papa çema tu ha. Ara dedi ki tu. Mami ismi ne şu logo? Suprasan. Rodaj debiyo. Ama tu sipi kırıyorum. İkşin zemşiri katsi ausilabat yuvası ikne bozda. რო იღებო ისეთი ყურადღებით გადაიღეო რომ იქნებ შეიძლება და ვიღაცას შეაო. ანუ იმიტომაც კი არაფერი უკუთხრა. მაგრამ ერთხელ შედვარდ კანეგე და აღზრდობითი კურსები არის რა და papa ჩემი აბო რაღაცას გიყვება გიყვება მე ამდენ ხა ბევრი გავაგზავნე საუბარი და იცი რაო შვილო. ანუ იქ იყო ცერკობაზე რაღაცის გაფუჭებაზე საუბარი და რაღაცა და გინდაო ხა უკასრავად მაგიდას მაგრამ აი ეს აი თქვა გინდაო თაფსაო კუდი მოაჭამეო გინდა მთელი თაგვიჭამეო მაინც თაგვიჭამიას დაგიძახებენ და გინდა ესეთი პატარა იცერკე და გააფუჭერამეო გინდა უზარმაზარი მაინც დაგიძახებენ უკვე რაღაცა იქ თავი მეთა იმდენი აღარ მოხსოს და რატო ამობ იცი მამი იოანე ოქროპირი ამბობს ქრისტეს მცნებაო ერთი ჯაჭვიაო აქედან რომელიმეც რო დაიღოს ერთი ჯაჭვი გაიხსესო ეს წრედი იკარგებაო და ირღვევაო და რატომ ურწმუნო თაობა ხო ერქვა ამას და ნახე როგორ ახლოს არის რაკი იოანე ოქროპირის და პავლე მოციქულის საუბართან ესია რა და გინდა ერთი ცდება და არ გვია რჯულის დამღოი ხარ გინდა თავს კუდი მოაჭრე გინდა თავი ჭამიო მაინც რჯულის დამღოი ხარ მაგრამ ეს თემა იმიტომ წამოვიწყე რომ ესეთი გმირი ხალხის აღძილი არის რობერტის და მეორე და მე ეხლა იმდეს რა თქმა უნდა ვერ ვიტყვი როგორც мама ჩემი იტყვი და მე მინდა უბრალოდ დავლოცო სადედო მამისშვილო დავლოცო მე მინდა რუსიკოს ოჯახს მართლა მადლობა იყოს ჩვენგან იმიტომ რომ ძალიან რობერტიზია ძალიან ყურადღებები აი ჩვენ რა გვიდა ერთმა და ყურადღება გინდა ხო მეტი ხო არაფერი არ გარდა ეხლა ამ ბოლო დროს აი მაყალას გასვენების შემდეგ ძალიან ყურადღებით არის ხოლმე სახამატა მერაბდი მერაბი არ ქართია ხო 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 ჩვენ ვიყავით იგი ჩასულები რაღაცები და რაღაც აი ნანა ჩვენი მაყალას გოგო ეხლა წეგანას რო დაუსხედით ლევანი დამირეკა რომ მამა მოგვენატრა და რაღაც და მე რა მინდა თქვა რომ თქვენ აი ამ ასაკში შესვლის პროცესში ძალიან დიდი ყურადღება მინდა გთხოვოთ რომ გაამახვილოთ იმაზე რომ
თქვენი შვილი ანუ ჩვენი თაობა ერთმანეთს ჩავეყოთ, თორე ვიკარგებით. მე და ლასა და შორენავჩები, თორე იქ მერაბია, იქ მარხაზია, იქ ისარი, ისინი რა გურიაში რო ომარას თუკი ვინმე ყავს, მე არც ვიცი აბსოლუტურად. და მეორე კიდე ქარელში ვინც არის. ამიტომ მე მინდა დაგლოსო რობერზია. მადლობა პირიქით იმისაც რომ დღეს ჩვენთან ერთად ხარ და მადლობა იმ ახალგაზრდობაში, ჩვენ ბავშვობაში გაწეული დახმარებებისთვის და ყველაფრისთვის. აბსოლუტურად. მაშინ იყო მოდაში ხულიგნური ცხოვრება. რა გაგებით ახლა მამიკოს მანქანას რო მომოსტაცებ გახვა, გაკაჩერებენ იატველიზის ის იყო ნიფსანდით რაღაცები იყო ხოლმე ესეთი თემები. რაღაცა ეხა თვითონ პრო იყოს და მამი მე მინდა რომ თქვენი ისე სოლიზობა დავლოცო. დაგიმართო. და არა მარტო რობერტის თავმოდოს მინდა ყველა დავლოცო აბსოლუტურად ყველა. დიდი მადლობა და დიდი გოდიში ბევრი ვისაუბრე და გავუმარჯოს ნანა იატველიზის სადედმამიშვილს. დაგიმართო. რა თქმა უნდა, მას დავამოდები თქვენი დედმამიშვილი და და უცბად რომ მოგებეთ ერთ პატარა ციტატას გეტყვით ხალხო რა ჯერ უცბად მოიგონებ ჩემს სიმას რომ როგორი პიროვნება იყო ისი ჯარები რო ყოფილიყო საწინააღმდეგოდ და ითხოდა რა ცოტახაც მომისმინეთ ითხოდა ერთი მორის გადაიყო და გადაკოჩინეთ მომად გიგიტო რომ მაქვს ეს გამოცდილება რა საერთოდ ცხოვრობდით მეთქი როგორ ვიცხოვრო სიმართლე რა ანუ მუშაობ საწარმოო სწავლების ოცადად მეტრამდე პროფესიულ სასწავლებელში სამთავრობო ვეძიში. საერთოდ ქუჩაზე მაქვს დაკირებული დინა. მიდიორ სახლში, ო, ჩემ ვინდა სიმამრი და ჩემი ქვისლი, ბიჭიკო. გამოდის და გამოდის რაღაც რაღაცები რა. რა ხდება ხალხო? ჩვენთან და წამოგვიდო. გადავედით. ეხლა რა შეიძლება და უამრავი რამე მაგათ ვენაცვალე რა. ეხლა რა შეიძლება რობერტის? რობერტი მას იმ შემთხვევაში მუშაობდა ქალაქის გაიში აგიტაცია პროპაგანდა მიყავდა. აგიტაცია პროპაგანდა გაყობილის გამგებ. შემდეგ გადაიყვანა რესპუბლიკის აგიტაცია პროპაგანდა გაყობილის გაიში. მე მუშაობდი ამასკომში. ჩვენთან აი ძალიან ბევრი თანამშრომელი იყო რა. და ვიცოდეთ ერთი მეორეს, მაგრამ ეს იმ შემთხვევაში ძალიან ბევრს იცნობდა სკოლებში რაღაც ბევრი ხოდა. ხოდა ძალიან ბევრი ბიჭი და გოგო ეუბნებოდა ამას რომ ვინმე არ აკავს რომ გაგვაფორმოს გამი ესეთი იყო. უნდა ვიღაცა ყოფილიყო როგორ დაავთავო საშუალო სკოლას ან თუ მანამდე იმუშავებს. აი მწელავიც რომ ყოფილი უკეთესი იყო იცოდი. ძალიან ფერმაშები იმუშავა. მე მოყავ ვიც შინაური იყო. გააფორმდი ხოლმე ისა ლიფტიორა, დისპეჩერა, აი რა შემეძლო რა იცოდი. როგორ გულავა გააფორმა. ცნობა. მოყავდა მოყავდა ბიჭოზე. ამას მე ის მომიო იმას ონლა. თამარ მე მეტეკლასელი მეტეკლასელი. კაი ფორმა რო გავაფორმე, მე შეცადი ახლა. კაი ფორმა და გავაფორმე. აი ესეთი ძმურდა მეგობრული ურჩეთობა. გროზნოში, გუდერმეში მოგვიდა ავარია. ეს თავის მანქანი, თავის მეუღლე, მე ჩემი მეუღლე. და მოგიხდა რა. მაშინ გამოპარული იყო სამსახურიდან, ასეულ ამის გასულა უნდა შეგვიდა. მანქანა ჩემ მანქანა ესე მოიგულა. ვურმ დაგვეჩნებიო დილის 6 საათია წინს ქარიშხალია და დაგვეჩნე თავზე შინაურები გარეული ავტო ინსპექცია თურმე მილიცი რა ვინ ნახავდა თურმე რა უზად მაგიტო ქართველები ვარ თუ ვინა ვარ. ვინ ნახავს რა დაუძრო გაიშის რა ლაპარაკო რა თუ ადერია რა. ახსოვს მანქანები მოიყვანე ჩაუგეს პრობლემებია დილის 6 საათზე მაგიტო დავადგავ. მახსენს ყველაფერი გამადავა ხუთმოც გააკეთეს აიყო ეგათო რა ეგეთი ფეხი ფაში უყურებდა თო ის საცმინა თქვა რომ აი ეს რომ ლაგოდეხში ხერს მოაწია და რაღაცას ხო ბათუმში გაგრაში და სადღაც გადიოდა ის ხერს მე ვიცი ეს შეიძლება რა მალა თვალო დაუჭერივა და მიგრეიგა ხვის ამანქანა ხო როგორი და როგორი შეძლო ხო შენი სიძლია ხო შიდა სადაც ხოროთ, ბაზარში რო დაქმე, მამას რაფია, გიორგი დედას ელენე, დედას ხალე და გადადიგვეზე დაგიმული წამწაო მოიდო. ვერ ისიკეთ, თუ ერთად ახარდ მართლა? ვერავინ და რაფერი ვერ მოგერება. გაგიმარჯოს. აი ხარე, მადლობა. შენი თამადობით გენიცოდე. მადლობა. შენ დედამიშვილებს, ყველას, ჩემსაც, ხესას ხალხო. მადლობა. ხეს დედამი ყველას გაგიმარჯოს. ცოლეულებს გაუმარჯოს. იმ ზوار გადაძამდებოდა. აი ხარ, დიდი მადლობა. Ну, я не знаю, что делать. Миша, я так хочу. Я не знаю, что делать.
Sergo, hodi ya, prava. Nasıl kama burada saat azda. Ro da di harakete bir şey öyle daha cek yer tadı. Ha da di. Ha. Vallahi da. Yok şu var. Ha. Bu arada da var. Ne dalır şavar abi. Hadi var. Vallahi. Böyle tam çalış. Doğurcu stendi. Robert Vasif abi. Paul Bader abi. Hocam. Çok güzel geldi. Adlo varmış. Sergo, ne yapıyorsun? Abi sırada.